ახალგაზრდა ზესტაფონელი ბიჭის სამსახიობო კარიერა 11 წლის წინ დაიწყო. გაგა მახათაძემ, რომელსაც თეატრსა თუ კინოში მოღვაწეობა მხოლოდ ზღაპრულ ნატურად მიაჩნდა, მისთან დაისახა ბავშვობის ოცნებისთვის ფრთები შეესხადა. თეატრალურ უნივერსიტეტში სამსახიობო ფაკულტეტზე ჩაებარებინა. ძალიან გამიმართლა იმ კუთხით, რომ როცა ჩავაბარე სამსახიობოზე, ქალბატონ ნინოი ჭანკვეტაძე მაიყვანა ჩვენი ჯგუფი. შემდეგ იყო უკვე საკურსო სპექტაკლი, ვითამაშეთ პატარა კარგ თეატრონელზე. მერე სადიპლომო სპექტაკლიც ვითამაშეთ და რომ მოვჩი სწავლას, რაღაცა ისე დაიწყო, რომ რაღაც ცუდი პერიოდი იყო და მეტი და ჩემი მეგობრები მოხვდით რაღაც ბავშვთა გასართობ ცენტრში, სადაც ერთი არჩეულებრივი მსახიობი მოზარდ მაყურებელთა თეატრის ხატი ამელქაძე იყო, მითხრა რომ მოზარდში მოდი ერთად მივიდოთ და ველაპარაკოთ რაღაც და ისე მოხდა რომ მივედით და ძალიან მალე დააგვირეკეს და ერთ-ერთ სპექტაკლში გავანაწილეს. სპექტაკლებში არაერთ ზღაპარსა და მედეაში შთამბეჭდავად შესრულებულმა როლებმა კიდევ უფრო მეტად შეაყვარა სამსახიობო ცხოვრება. გზაგაუკოლა ახმეტელის თეატრისაკენ, სადაც გაგა დღესაც მოღვაწეობს. მის მიერ შესრულებული როლები: პრინცი თოვლის დედოფალში, პოეტრო რომეო და ჯულიეტაში, წარუშა შთაბეჭდილება სტოვებს მაყურებელზე და შესაბამისად სპექტაკლები ანშლაგით მიმდინარეობს. გაგა არის არაჩვეულებრივი პარტნიორი. საერთოდ რთულია, რომ იყო კარგი პარტნიორი, ანუ სცენაზე აკეთოთ ან შენი საქმე ისე, რომ ხელი კი არ შეუშალოს, სხვა სპირიქით დაეხმარო. და გაგას ეს არაჩვეულებრივად გამოსდის. მიღწეულ წარმატებას რომ არ დასჯერდა და მუდამ ახლესთებაში, ამას მისი კიდევ ერთი კარიერული გატაცება, კინომსახიობობაც ადასტურებს. მე გამოჩნდა მალევე რაღაც караოკე კლუბი, აღმოაჩინე ჩემ თავში, რომ რაღაც საღამოების დაყვანა შემიძლია, არც თუ ისე კარგად, მაგრამ ცუდაც არა. მისი პროფესიიდან გამომდინარე, ის მუდამ დაკავებულია. შესაბამისად, ახალგაზრდა მსახიობს თავისუფალი დროც ცოტა აქვს და ხშირად მეგობრებთან შესახვედრად დროსაც კი ვერ პოულობს. ამჟამად მარჯანიშვილის ქუჩაზე საკუთარ ბინაში მარტო ცხოვრობს, თუმცა დატვირთული რეჟიმისა და მის ერთგული ოთხფეხა მეგობრის წყალობით გაგა მარტოობას ვერასოდეს ქრწნობს. ამის ანუ ეს არის ცოლი, მარი, შვილი, დედა, მამა. ყველაფერი და ალბათ ეს არის პირველი გაგა. მისი საყვარელი ძაღლი თოი უკვე 2 წელია მისი ოჯახის ბინადარია და მას საკუთარი შვილივით უბრის.